დღეს არის გელაობა, სწორედ ამიტომაც გელა ბერაძეგო სტუმრა, რომელიც უკვე იმყოფება ხომა სიარა? იმყოფება არ დაიდარდოს სტუდიაში. ეს არ დატოვო. და მას მივესალმებ. გელა ბერაძეგო სტუმრა. ახალი სიმღერით, ნუ თავისთავად მისი შესრულებით გაახლავთ სიმღერა ქალბატონო ფინტიკოზა, ნატალია შავთვალა და დღეს გაჟღერდება ასევე საკმაოდ ენერგიული სიმღერა გელა ბერაძის შესრულებით, რომელიც აი ახლა შემოგვიერთდება და რომელიც გაახლავთ ჩვენი გადაცემის რიგით ბოლო რიგით მეორე სტუმარი, რომელიც ექსკლუზივით ესტუმრა რადიო არ დაიდარდოს. და ჩვენ შეგვიძლია მას მივესალმოთ უკვე. გელა, სად დადიხარ? სად დადიხარ გელოდები? 10 წუთია ვაცხადებ გელას, მივესალმებ გელას. არ არის გელა? როგორ ახარ? ცოტა ახლოს ვისაუბროთ ხო მიკროფონთან? ცოტა ახლოს მოგესალმები კიდევ ერთხელ. მოგესალმებით. როგორ ახარ? გილოცავ დღევანდელ დღეს. მეც გილოცავ ჯოგა. დღეს არის გელაობის საერთაშორისო დღე. არა, ისე ძალიან ისე ლამაზად დაემთხვა ხო ორი გელა გახდათ დღევანდელი ჩემი გადაცემის სტუმარი და როგორ ახარ? ჯერ გითხარი, როგორ განწყობაზე იმყოფები? რა ვიცი, არაჩვეულებრივი ამიდია პირველ რიგში. კარია ხო? კარია, მაგრამ კარგი მზეა და ამას ხალისი შემოაქვს რა თქმა უნდა ყოველთვის და რადგან არ დაიდარდოში ვარ ხო ეს ყოველთვის ახალისთან და ყოველთვის უდარდელობასთან არის კავშირში. კი ბატონო, კი ბატონო. კარგი განწყობა კარგი გვაქვს, როგორც არ დაიდარდოს შეეფერება, ეხლა რა ხდება შენს კეს? არა, ახალ სიმღერაზე ვისაუბრებდეთ. მე მაინტერესებს, ანუ რა არის ახალი? გარდა ამ ახალი სიმღერისა. ახალი სიმღერისა მე მინდა გითხარო, ძალიან გვაქვს ბევრი სიმღერები ჩასაწერად გამზადებული და მათ შორის ერთ-ერთი სიმღერა მინდა რომ შენ შემოგთავაზო, შემოთ აკო. არა, შემგვა, შემომთავაზე კი არა და ერთობლივი სიმღერა უკვე ძალაშია და პრინციპში ძალიან მალე გაჟღერდება კიდეც ჩვენს ტალღაზე, ისეთ სახალისო სიმღერა ჩვენი შესრულებით და დარწმუნებული ვარ მსმენელი ხალისიანად მიიღებს ამ სიმღერას და ნუ გარდა იმისა რომ რადიოში გაჟღერდება, ასევე სატელევიზიო პრემიერაც გველოდება ამ სიმღერის, რომელსაც მე და გელა ბერაძე ერთობლივად შევასრულებთ. კარგი, ბაგრატში რა ხდება? ბაგრატში ხათაშორის ეხლა ან ბოლოს სიმღერას ეხლა წერ ჯუბა ჯანდიერის სიმღერას, რომელიც ჯუბას ვარსკვლავს უხსნია და შევასრულებთ მე მგონი ცოცხალ ორკესთან ერთად, ალბათ ნიკოლოზ რაჭველი იქნება დირიჟორი. ვაუ, თან მაგარია. როდის იგეგმება? ზუსტად თვე და რიცხვი არ არის დადგენილი და სულ მალე, ალბათ საფულში აუცილებლად.